გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 2-ზე. Მე ნუცა კოპალიანი ვარ და გამოჩვენებაში თქვენ ნახავთ. Gadava tuarat qibuli shaxtebi saxmtsipo sakutrebashi, ras pasukhobs mtavroba saknakhshiri shetavazebas. Rusetis pirdapiri mukhara ra shefasebebi moqva sakartvelos NATO-shi gatsevrianebastan dakavshirebit Vladimir Putinis ganzkhadebas Tbilisi. Მოვლენათა ეპიცენტრი ისევ ტყიბული და ტრაგედიის ადგილია. მინდელის შახტში სპეციალისტები ჩავიდნენ. ქალაქის პოლიციაში კი საქნახშირის წარმომადგენლების გამოკითხვა მიმდინარეობს. კომპანიის მიერ დაქირავებული ადვოკატი ამბობს, რომ კითხვები უსაფრთხოების ნორმებს ეხება. რა ხდება ტყიბულში? მარიამ ქართულიშვილი გვეტყვის. მარიამ, გისმენთ. Diagnoza ამწუთებში საგამოძიებო უწყებაში შახტის დირექტორთან ერთად იმყოფება მთავარი ინჟინერი, თუმცა გეტყვით რომ რამდენიმე წუთის წინ პოლიციის განყოფილებაში მოვიდნენ მეშახტეები, მათ შორის არის აპრილის ტრაგედიის დროს მძიმედ დაშავებული მეშახტე მურმან აშოთია. სავარაუდოდ საგამოძიებო უწყება გარდა გუშინ გამთენისას მომხდარი ტრაგედიისა, ასევე დაინტერესდა აპრილში მომხდარი ტრაგედიით, თუმცა მურმან აშოთიამ ჩვენთან კომენტარის გაკეთება არისურვა და ბუნებრივია ამ ეტაპზე ჩვენთვის უცნობია კონკრეტულად რა კითხვები აქვთ მასთან გამომძიებლებს. ასევე ჩვენ ვკითხეთ ერთ-ერთ მეშახტეს, იყო თუ არა პირველ გვირაბში უსაფრთხოების ნორმები დაცული, რაზეც მან გითხრა რომ უსაფრთხოების ნორმები დაცული იყო, თუმცა სავარაუდოდ მის ინფორმაციით აპრილში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ დამონტაჟებულმა ახალმა უსაფრთხოების სისტემამ არ იმუშავა, ვინაიდან როგორც მეშახტე აცხადებს განგაშის სიგნალი არ ყოფილა. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ კომპანიის იურის, რომელიც აცხადებს, რომ ძირითადად საგამოძიებო უწყებას უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით აქვს კითხვები და როგორც საქნახშირის ადვოკატი აცხადებს, ამ ეტაპზე უსაფრთხოების ნორმების დარღვევა არ იკვეთება. Ქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული? კი, აუცილებლად დაცული იყო. Da, ra moxta shakhchi tken ra informatsia. Ver getqvit, arafes imdes ar. Ara. Ratom. Ver getqvit, vera. Ukatsad, rogor tsargadgida zhaubanze mushaob. Pirvel uranshi mushaob. Da ik usaptkhobis nomebi datsuli. Oda signali amokmede da. Paski rotsa chu. Amokmede smenashi. Ori piri daikitkheba shakhtis direktori da ublis uprosi. Da savraudot სხვა პირებიც დაიკითხებიან დღის განმავლობაში, ეხლა ვის გამოიძახებს გამოძიება და ვის საკითხვა მოხდება, ამას წინასწარ ვერ გეტყვით. პასუხისმგებლობის საკითხი აქ არ დგას, უბრალოდ გამოძიებას აინტერესებს ის პროცედურული საკითხები, რომელიც მიმდინარეობს უშუალოდ შახტაში და რა სამუშაოებს აწარმოებენ და რა პროცედურით ხდება ამ სამუშაოების წარმოება. იყო თუ არა უსაფრთხოების ზომები დაცული ამასთან დაკავშირებით? სწორედ ამის გარკვევა ხდება, გამოძიებას ეს აინტერესებს, მოხდა თუ არა უსაფრთხოების ზომების დაცული. Am etapze de hapoș, sunt hoași, are câteva raime, dar ruba. Ჩვენ ასევე ვესაუბრეთ დაღუპული მეშახტეების ოჯახის წევრებს, მათ აქვთ საკუთარი პოზიცია საწარმო პროცესის შეჩერებასთან დაკავშირებით და როგორც ეს ადამიანები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, გამოსავალი საწარმო პროცესის შეჩერება არ არის, ისინი ითხოვენ რომ შეიცვალოს საქნახშირის მენეჯმენტი, გაძლიერდეს უსაფრთხოების ნორმები და საწარმო პროცესი აღდგეს. გუშინდელ დღემდე თითიც არ უტყენია, ინდონის გამოცდილება ქონდა, კიდეც იძახოდა, მაგენს მარო იცა იმდენი მავიწყდება ხოლმე, თავიწყებული რომ ეხლა იქ მიწევს. ეს ყველაფერი შობის უსაფრთხოების დარღვევა თუ არა? პასუხისგებლობის საკითხი აუცილებლად უნდა დადგეს, დასასჯელი უნდა დაისაჯოს. ამოსავალს მე შახტის დახურვაში ვერ ვხედავ, ამიტომ აქ ხალხს ესხები, აქ ჩამოკიდებულია, შეერიჩება რა, ჩათვალე ტყებული არსებობას კარგავს რა. შახტა რამდენი რამე მოხდება, ეს ხوار ნიშნავს რომ ეს ყველაფერი ყოველთვის დაიხურეს, მოხდება და დაიხუროს. უბრალოდ აქ 4 შახტა მუშაობდა, დატვირთით მუშაობდა და ესეთი ავარიები არ ხდებოდა და ეხლა რამდენი რაღაც ეს უბრალოდ უნდა მაქსიმალური უსაფრთხოება, მაქსიმალური მენეჯმენტი, მაქსიმალური სწორი წარმართვა.
Megat uitra mamz otabși mindeli șahci savrau dat pirul guirabșim copebian, șomi susaptho bis experta bida, staloben, icarsebul vitare besar, gorca, șomi susaptho bis aromat genel cuenta sau barșiat hadeb, telit rizgan malobașe, igegmeba, ica samșau bis chatare bada savrau dat rizbolos guetodineba, pirul adi informația tu ramuhta gushin cam tenisa spirul guirabși. Gushin guianobam de ver muhta. Samușa va adgini statualerilor, gândul este că romul are însă limitații. Samușa va avea arii codasurile buldari, comisiunile sănătății, cadamienta tășuba. Amitom, inspectorul a națiunii cu ceasolia, samușa va adgini zece sădăt moartene, samușa va gări mus șase avlas, ei mușuol dat zireul imizeze bis camu cu etasrat șase avlau că fi de bude subedurișem trois camu cu imizezeps, dat rismeor nașivarși albat gurfni bătșen pentru de informația. Megat uitram gushin cam tenis as mindelis shakhchi savaravdot pirval guirabshi metanis apetkebis shedegat chamoingraceri radrosats nangravebshi moqva 4 adamiani isini adgilze gardaitsvalnin amtsutebshi ki mimdinareobs sagamozebo ghonisdziebebi ikitxebian mutsmeebi da ramdenime tsutshi elodebian aseve staknakhshiris administratsiis tsaromadgenlebs. Mădulba Mariam Kartolishvili saubrobda pirdapir eterši. Da sakmebulebi shakhtis dakhuruis natslad usaptkhoebis normebis gamkatsrebas itkhoven. Adgilze shekrebulebi momkhtaris gamomtsvebs savaraudo mizezebze saubroben. Amboben rom nakhshiris mopoeba standartebis datsvit ar khteba. Kompaniya spetsialuri aparaturats khonda romelsats metanis dagroebis shemtkhovashi signali unda chaerto, tumtsa meshakhteebi atskhadeben rom aparaturam ar imushava. Unda tapireben, saknakhshiris dakonservebas, amas ar daushvebs artseti meshakhte da artseti tqibuleli. Chven mouitkhovt rom sagamodziebo samushaoebtan ertad shakhtashi chatardes sareabilitatsio samushaoebi, ris shemdegats gagzeldes shakhtashi usaptkho shroma. An shekhnan alternativuli samushao adgilebi khalak tqibulshi, khalkhma aigos igive khelpasi. Auzelad maga moiqonots. N-am dulit să-mi duelebi, fiind zușeau, da. Cam gasoros, în ziua de zi. Mă rog, să se vină să vadă, da, zușeau, le vreau să-și dau atribuli se veri, iar se vei, stara se vei, trebuie să-și cam de rabișan să fac arar. Bine, ziua de pirueli, aia, vei, slacuia. Ratu ar găbi maste, slacuia. Gama e zis, isac, mete, ratu ce i pați case. Rar, cam uze, gania e bis sistem aris, mostața se zgâbele, da, meti araperi. Miigeps tu ara sahamtsipo sakartvelos industrieuli jgupi sachukars amkitkhvaze ofitsialuri pasokhi jer ar arsebobs. Sanam mtavroba fikrobs kanomdeblebi atskhadeben rom mtavari mukhalakheebis usaptkhoeba. Biznes ombudsmeni ki industrieuli jgupis gakotrebul kapitalze miutitebs. Nino Arghuliani arkovs detalebs da akhla pirdapir etershia Nino gismet. Tu ce companie vei răsrule? Să alte bule băsă, să cem tchovașip, asuhiz gebobă, să sahem tipam, să utar tauze unde ai gos, să cartoz industriul ici gupișe tauze barze, să nam tauro bis pasuhi, ucnobi am gând să de bebs martoli gundis eurobi, să canom de blor organoșiac ete ben cartul iocnobi eurobi, gan martaverom companii și tauze baniș nau simastrom companiam, vergamona ha gza uzrunul osu sap tchoeba mindelis, sahelobis, șaht și destore de amitom e hauke gând să de economici sa ministru munda gaketos dres am temastan dakavshirebit ganzkhadebebi gaketes opozitsiis zarmomadgenlebmats opozitsia pirvel rikshi khas usvams rom am gadatsqvetilebit kompania ar unda gaektses pasukhizgebobas da unda daisajos qvela is piri visats miuzqvis garkveuli tsvlili bolotoebshi datrialebul tragediastan dakavshirebit rats shekheba chukebis sakitxs opozitsia ambobs rom sakhmtsipom shakhti ar unda ichukos dresmat sakutar ganzkhadebashi privatizatsiats akhsenes. Საჭირო იყოს ასტრაფოთ დროებითი მართველის შეშვება ტრიბულში და შემდეგ დროებითი მართველის პასუხისგებლობის ქვეშ ყველა იმ დარღვევის, ყველა იმ სტანდარტის, ყველა იმ ასე იგი საინჟინრო თუ სხვა ინფრასტრუქტურული მოწყობილობის გამოსწორება თუ კერძო Tam să cumbeli am șemt cu ochi. Erdo companie arasulebs, masă dacisle bulalde bulebs, sahem tipu aris pasuhis gebeli, tauisi mokalake bis mimart, ta să cumbeli bis mimart, ta manunda i os am șemt cu ochi, es pasuhis geblu. Moveri de bimas, heli gaușiro, vinmes mimartule bida, vinmes brale ulobaze visa ubro, radkma unda, imitaro,
ეს ბოლო დღეებია ისმის ზოგადად, რომ აი ესე რომ გაგვეკეთებინა, ისე რომ გავეკეთები, იმათ ესე რომ გაეკეთებინა და ასე შემდეგ. ამის გაკეთებას ნამდვილად არ ვაპირებ, მაგრამ ამ ჩემი ინიციატივისთვის მაშინ ესე ვიტყვი რა, მეტი მხარდაჭერა რო ქონდა და თუ ის ადამიანები ზოგიერთ თავისუფლებას აძლევსო სხვაზე ხელი გაიშვიროს, მაშინ მე შემიძლია და ვთქვა, რომ მეტი მხარდაჭერა ამ ინიციატივას რო ქონოდა, შეიძლება ეს ტრაგედია თავიდან აგვეცილებინა. ზოგადად ქვანახშირის საბადოების მართვა ძალიან სპეციფიკით გამოირჩეოდა, საკმაოდ რთული, ეს მარტივი არ არის. რადგანაც კომპანიამ ესეთი განცხადება გააკეთა, ეს ნიშნავს, რომ ისინი ვერ პოულობენ გზას ალბათ უფრო გააუმჯობესონ უსაფრთხოების სისტემები. რა თქმა უნდა, ამის შესახებ ეს საკითხნა შეისწავლოს ეკონომიკის სამინისტრომ და განცხადება გააკეთოს იმის შესახებ, თუ როგორი თანამშრომლობა შემდგომში სახელმწიფო კომპანიასთან. თუ ნენაც სახიფა თუ არის საბადო, შეიძლება საერთოდ დაიხუროს, ეს საკითხი ცალკე უნდა იქნას შესწავლილი, მაგრამ ფაქტი ერთი არის, ადამიანის სიცოცხლე არის უპირატესი და თუ მის ადამიანის სიცოცხლე საფრთხე ემუქრება, არ შეიძლება რომ სამუშაოები გაგრძელდეს. თუ შრომითი პირობები იქ არ იყო დაცული, მაშინ შესაბამისი პირები არიან პასუხისმგებლები. ხო და უნდა დაისაჯონ ეს პირები. თუ შრომითი პირობების დაცვა ფიზიკურად ვერ ხდება და გამორიცხულია და შეუძლებელია შახტის ბუნებიდან გამომდინარე ამ პირობის დაცვა, მაშინ ეს საკითხი უკვე ლოგიკურია, რომ აი ვერ ვიცავთ ამ პირობებს, ამ პირობის დაცვა ვერ ხერხდება და ამიტომ უნდა დაიხუროს შახტა. რაც შეეხება სახელმწიფოსთვის გადაცემას ამ კომპანიის, ეს რა თქმა უნდა არასწორია, იმიტომ რომ სახელმწიფო მით უმეტეს ვერ მიხედავს ქვანახშირის მომპოვებელ შახტას, იმიტომ რომ ეს არის კერძო სექტორის საქმე. შესაბამისად უნდა მოხდეს ან ხელახალი პრივატიზაცია ამ ქვანახშირის მომპოვებელი საბადოსი, ან თუ გამოდის რომ ადამიანების ხოსვაში რეტის გარეშე ამ ნახშირს ვერ მოიპოვებთ, მე მგონი აქცენტი უნდა გაკეთდეს ადამიანის სიცოცხლის სასარგებლოდ. კომპანია საქნახშირი ობიექტთან დაკავშირებით სრულ ზარალზეა და სწორედ აქედან გამომდინარეობს ობიექტის საჩუქრად გადაცემის შეთავაზებაც. ამის შესახებ განცხადება ბიზნეს ომბუდსმენმა გააკეთა. ირაკლი ლექვინაძის ინფორმაციით, უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ჩახჩი ბოლო დროის განმავლობაში გატარდა გარკვეული სამუშაოები, თუმცა ეს არასაკმარისია. მთელი ამ პერიოდის მანძილზე, რა პერიოდშიც კომპანია იქ ადგილზე საქმიანობდა, ეს არ იყო მისთვის ბომგებიანი საქმიანობა. კომპანია ამ პერიოდში არის სრულ ზარალზე და მისი სურვილი იმისა, რომ დათმოს აღნიშნული ობიექტი, ბუნებრივია გამომდინარეობს აქედან, რადგანაც იქ არსებული ინფრასტრუქტურის მოდერნიზაცია სჭირდება საკმაოდ მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსი. როგორც ჩანს, ეს არ გააჩნია ამ ეტაპზე კომპანიას. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი და ზოგადად მსგავსი ტიპის საწარმოებში, რომ აუცილებელია, რომ მომეტებული საფრთხის მქონე საწარმოებში არსებობდეს შესაბამისი პირობები, ამან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ასეთი საჭიროება ასეთი ტიპის ობიექტებში არსებობს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კომპანიის სურვილი გადადგას ის ნაბიჯი უკავშირდება იმას, რომ ბუნებრივია კომპანიას არ არის მისთვის საომავლოდ მნიშვნელოვანი, რომ გააგრძელოს აი ესეთ პირობებში საქმიანობა. საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა მინდელის სახეობის შახტის სახელმწიფოსთვის საჩუქრად გადაცემის შესახებ განცხადება გუშინ გააკეთა. კომპანიას დღეს განმარტებები აღარ გაუკეთებია, ამ დრომდე პასუხი შეთავაზებისთვის არ გაუცია საქართველოს მთავრობას. მადლობა, ნინო არღვლიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 4 დაღუპული, 6 დაშავებული, ასეთია მინდელის შახტის ტრაგედიის შედეგი. დაზარალებულებიდან 4 პაციენტი მხეჩინაშვილის საუნივერსიტეტო კლინიკაში რჩება. 2-ის მდგომარეობა შედარებით მძიმეა და ისინი რეანიმაციულ განყოფილებაში არიან. კიდევ ერთი დაშავებული ღუდუშაურის სახელობის კლინიკაშია და მისი მდგომარეობა სტაბილურია. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგიენკო დღესაც მოინახულებს დაშავებულებს, ის ამ წუთებში ხეჩინაშვილის კლინიკაში მიემართება. კლინიკაში რჩება 4 პაციენტი, 2 მათგანი არის მოთავსებული დაწყობისათვის რეანიმაციულ განყოფილებაში, მათი მდგომარეობა გაცილებით სერიოზულია, თუმცა ამ წუთისათვის მათი მონაცემები არის სტაბილური. დანარჩენი 2 მამაკაცი არის მოთავსებული სხვადასხვა განყოფილებებში, მათი მდგომარეობა გაცილებით უკეთესად არის, რამოდენიმე დღე დარჩებიან ისინი და გაეწერებიან. ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი იწყება და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ უწყებას. მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ შეურიგებელ ბრძოლას აგრძელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა მიმდინარე წლის 13-16 ივლისს
მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისში, ფონიჭალის დასახლებაში, გარდაბნის რაიონ სოფელ ყარაჯალაში, ჩატარებული მასშტაბური ღონისძიების შედეგად. Ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენის, შენახვისა და გასაღების ბრალდებით 7 პირი დააკავეს. Მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20-მდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Მიმდინარე წელს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში დაიწყო გამოძიება ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვა, გასაღების ფაქტზე. Გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა აღნიშნული პირებისგან სხვადასხვა დროს გაცემული სასამართლო განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვის ფარული ვიდეო-აუდიო ჩაწერა. დაკავებულთა საცხოვრებელი ბინის ხრეკის შედეგად სამართალდამცველებმა 18 შეკვრა ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, 2 პისტოლეტი, სანადირო თოფი, 2 ცალი ეგრეთ წოდებული ინსულინის შპრიცი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის შემცველი სითხით, მინის ფლაკონი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის ნალექით, ნარკოტიკული საშუალება ბუპრენორფინის შემცველი პრეპარატი სუბუტექსი, 2010 ლარი, 26200 აშშ დოლარი და 65000 რუსული რუბლი ამოიღეს. Გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა, შენახვა, გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. Მადლობთ ყურადღებისთვის. Ეს იყო პირდაპირი ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. Უწყების ცნობით 7 ადამიანი არის დაკავებული ნარკოტიკების უკანონო შეძენა, შენახვა, გასაღების ბრალდებით. Ისევ ფონიჭალაში ჩატარდა სპეცოპერაციები და ასევე ყარაჯალაში. Ახლა დღის სხვა თემები: საქართველოს ღია მართულობის პარტნიორობის რიგით მეხუთე სამიტს მასპინძლობს. სამიტის ფარგლებში ღია პარლამენტის მნიშვნელობაზე საუბრობენ საკანონმდებლო ორგანოში და მონაწილე ქვეყნები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ. Ერთ-ერთი გამომსვლელი ირაკლი კობახიძე იყო, რომელიც საზოგადოებას ღიაობის მაღალ ხარისხს დაპირდა. სოფო ოხანაშვილი გვეტყვის დეტალებს, სოფო გისმენთ. Ღია მართლობის პარტნიორობის გლობალური სამიტის ფარგლებში უკვე 2 საათზე მეტია მიმდინარეობს ღია პარლამენტის დღე. ღონისძიებაში მონაწილეობს 24 ქვეყნის და 12 პარლამენტის 200-ზე მეტი წარმომადგენელი. ამ წუთებში ღონისძიების ფარგლებში იმართება პანელი. ეს არის პირველი პანელი, რომლის სახელწოდებაც არის საკანონმდებლო ჩართულობის პოლიტიკა, კარგი პრაქტიკის მაგალითები, გამოწვევები და განვითარებისთვის აუცილებელი ნაბიჯები. ამ პანელს მოდერატორობას უწევს გაეროს განვითარების პროგრამის კოორდინატორი ნილ სკოტი. პანელის დაწყებამდე კი იყო მისასალმებელი ნაწილი, რომლის ფარგლებშიც, როგორც უკვე მაყურებელმა მოისმინა, ერთ-ერთი სიტყვით გამომსვლელი იყო პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, ასევე რამდენიმე მომხსენებელი იყო, მათ შორის ახალი ზელანდიის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ამჟამად ღია მართლობის პარტნიორობის ელჩი ჰელენ კლარკი. მათ ისაუბრეს ძირითადად სიტყვით გამოსვლის დროს, რამდენად მნიშვნელოვანია ღია მართლობა, განსაკუთრებით ღია პარლამენტი, რამდენად აუცილებელია გადაწყვეტილების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართულობა და თითოეულმა მომხსენებელმა ისაუბრა საკუთარ გამოცდილებაზე, საკუთარი გამოცდილება გაუზიარა ღონისძიების მონაწილეებს და ასევე მათ ისაუბრეს სამომავლო გეგმებზეც. ღიაობა, გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება ჩვენი კონსტიტუციური რეფორმის ნაწილიცაა. სწორედ კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანით ჩვენ ძალიან ამბიციური რეფორმის განხორციელება დავიწყეთ. ახლა ვმუშაობთ პარლამენტის ახალ რეგლამენტზე, რომლის ერთ-ერთი მიზანიც არის პარლამენტის ღიაობის უზრუნველყოფა და ზედამხედველობის ფუნქციის გაძლიერება. პარლამენტის ფინანსური აქტივობები არის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის, რაც გამორიცხავს კორუფციის შესაძლებლობას. ჩვენ ვცდილობთ დავამკვიდროთ გამჭვირვალობა ის მაღალი სტანდარტი და ამ მიმართულებით სხვა უწყებებსაც შევუწყოთ ხელი. Ძალიან საინტერესო დისკუსია იყო, ვისაუბრეთ იმაზე, თუ რას აკეთებენ საერთაშორისო ორგანიზაციები და კერძოდ გაეროს განვითარების პროგრამა იმისთვის, რომ ხელი შეუწყონ ღიაობას. ასევე შევეხეთ იმას, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას პარლამენტმა ღიაობისთვის. მე მოვიყვანე ახალი ზელანდიის მაგალითი, რომლის პარლამენტსაც აქვს მრავალწლიანი გამოცდილება დემოკრატიული პრინციპების დანერგვაში. ახალი ზელანდიის პარლამენტი ძალიან სერიოზულად უდგება მთავრობის ზედამხედველობის ფუნქციას, პარლამენტართა ანგარიშვალდებულებას და სხვა საკითხებს. ხება საქართველოს აქ არის ახალგაზრდა დემოკრატია და მინდა გითხრათ, რომ საქართველო ძალიან კარგად მიდის წინ. საქართველო მართლობის ღიაობისკენ ბოლო წლებში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა. ეს ეხება როგორც მთავრობის, ისე პარლამენტის ღიაობას. პარლამენტმა გაატარა ინსტიტუციური რეფორმები და მოქალაქეების ჩართულობის კუთხით ბევრი ნაბიჯი გადადგა. მე ვიტყვი, რომ დღეს პარლამენტი ბოლომდე ღიაა. ბევრი ნაბიჯი კვლავ გადასადგმელია, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზოგადოება უფრო ადვილად ურთიერთობს პარლამენტთან და საქართველოს წარმატება ნამდვილად აღსანიშნავია.
ღია მართლობის პარტნიორობის გლობალური სამიტის საქართველოში ჩატარების მნიშვნელობას აღნიშნავს როგორც უმრავლესობა, ასევე ოპოზიცია. მართველი გუნდი საუბრობს, თუ რა ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით და რა პროგრესი მიაღწია ქვეყანამ. ოპოზიცია ამ მიღწევებთან ერთად ასევე ყურადღებას ამახვილებს გამოწვევებზე, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს. Mă როგორც am tema de zile de digulce matkivari, să am tipusi, trirom tempi aris, valde bule bi se strule bi, să am tabali, mă visurve bi, să am tipul copil, upru activuri, am matule bi, am ce-n arasam de robot sectori, sunt hridan, sam o kalak sa zogat obis hridan, ar contest, am deni pretenzia, am taurobastan, ce-n gua cu serialurat, tavari ca muțueva, gneba problema, gneba harvezi, am procesul are să cautoni zolukiani, aram își pierde un bine gămăm din ele, am îi dăm gămăm din ele ro, xvela zilita de actori, vin să cam tipos partnioria, ghia martolobis procesul, are să mișit în arbdegi, dar mas unde bolba sunt xadevsta, am pierdut bepsi ubrod, zilean stulia, efectorii tânam somloba, samokhalako sektorsa da sakhamtsipos shoris. Sakartvelo machvena ert-erti sauketeso dinamika da dadebiti reformebi ghia da angarishvaldebuli martvelobis standardit chven tavzhdomare kveqana vart da tavzhdomareoba es aris shesadzlebloba ara mkholot imisa rom ganakhortsiolo nisholomani aktivobebi am magali standardis dasamkvidreblad qvela tsevr kveqanashi aramet es ari kargi shesadzlebloba imistvisats რომ საქართველოს პოპულარიზება გაუკეთო საკუთარ მიღწევებს და საკუთარ რეფორმებს. ორი სამოქმედო გეგმა შემუშავდა, სამთავრობო და საპარლამენტო. განსაკუთრებით გამოვარჩევდი საპარლამენტო სამოქმედო გეგმას, რომელიც ისე და ძალიან წარმატებული იყო პარლამენტი ამ კუთხით, ღიაობის კუთხით და სამაგალითო, თუმცა ახალმა გეგმამ კიდევ უფრო ამბიციური გეგმები დასახა. ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის უზრუნველყოს მოქალაქეობის ჩართულობა ჩვენ საქმიანობაში, სრული გამჭვირვალობა და ინოვაციებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, რომელიც კიდევ უფრო გაუმარტივებს მოქალაქეებს იყვნენ გადაწყვეტილების მიღებების მიღების პროცესში ჩართულები. ის ფაქტი, რომ ჩვენ ერთად ვცხედავთ და განვიხილავთ თანამშრომლობის საკითხებს და დიალოგს სამოქალაქო საზოგადოებასა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის, არის მთავარი შედეგი, რაც მოგვიტანა ღია მმართველობამ. რა თქმა უნდა, არის გამოწვევებიც, მაგრამ ჩვენ სწორედ იმისთვის ვართ აქ, რომ განვიხილოთ ეს გამოწვევები და შევეცადოთ, ვიპოვოთ გამოსავალი. Უკვე 10 წელია საქართველოს 10 თვეა საქართველოს თავმჯდომარეობს ღია მართლობის პარტნიორობას. მან ეს პოსტი გადაიბარა საფრანგეთისგან 2017 წლის სექტემბერში და ასევე სექტემბერში გაეროს ფარგლებში ის ამ თანამდებობას ამ პოსტს გადააბარებს უკვე კანადას. Ეს იყო სოფო ხანაშვილი. დილიდან მიმდინარეობს ღია მართლობის პარტნიორობის სამიტი სასტუმრო რუმში, სადაც რამდენიმე თემატური პანელი გაიხსნა. თუმცა ერთ-ერთი მთავარი თემა მაინც ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების პრეტენზიებია. მესამე სექტორი ითხოვს, რომ ღია მართლობის პარტნიორობის სამოქმედო გეგმა პრემიერის დაქვემდებარებაში გადავიდეს. მათ იუსტიციის სამინისტროს მუშაობა არ მოსწონთ. ნატა მახულაძეა სამიზე და პირდაპირ ეთერში გვერდება. ნატა, საინტერესო უცხოელი ექსპერტები თუ ხედავენ პროგრეს გეგმის შესრულებას? Თითქმის ყველა პანელზე, რომელიც მიმდინარეობს სასტუმრო რუმში, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არ მიმდინარეობს კომუნიკაცია იუსტიციის სამინისტროსთან და შესაბამისად იმ სამოქმედო გეგმაში, რომელსაც ცოტახანში დაამტკიცებს მთავრობა, არ არის ასახული ამბიციური გეგმები, რომელიც უნდა ჰქონდეს ოჯიპის თავმჯდომარე ქვეყანას. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ის წინადადებები, რომელიც შესთავაზა არასამთავრობო სექტორმა წულუკიანის უწყებას, იგნორირებულია. კერძოდ ისინი საუბრობენ, რომ არ ხდება ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა, ამავე დროს არ არის ასევე გათვალისწინებული ინფორმაციული თავისუფლება. არასამთავრობო სექტორისგან განსხვავებული პოზიციები გააჩნიათ უცხოელ ექსპერტებს. ისინი საუბრობენ იმ მიღწევებზე, რომელიც იუსტიციის სამინისტროს აქვს, კერძოდ იუსტიციის სახლს, ასევე იმ ინოვაციებს, რომელიც არის გამოყენებული და საუბრობენ მაგალითად iChange პეტიციების პორტალზე, ასევე პლატფორმაზე, რომელიც მონიტორინგს უწევს საბიუჯეტო ხარჯებს. უცხოელი ექსპერტები აცხადებენ, რომ აუცილებელია დიალოგის წარმოება მმართველ გუნდსა და არასამთავრობო სექტორს შორის, რომ კონსენსუსი იქნას მიღწეული.
საქართველო ყოველთვის იყო წამყვანი ქვეყანა და ძალიან ბევრი ქვეყანა ფრთხოვდა ხოლმე რომ გამოცდილება გაგვეზიარებინა და სამწუხაროა მაშინ იმ წელს როდესაც ჩვენ ვართ თავმჯდომარეები მაშინ არ გვაქვს ამბიციური გეგმები. ზუსტ ეს ხდება იმიტომ რომ თვითონ პროცესიც არ იყო ინკლუზიური და ფაქტიურად ის ამბიციური რეკომენდაციები რომელიც ჩვენ შევთავაზეთ იუსტიციის სამინისტროს არ იქნა გათვალისწინებული. ეს ეხება დამოუკიდებელ ანტიკორუფციულ სამსახურს, ეს ეხება ინფორმაციის თავისუფლების კანონმდებლობას. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა. ძირითადი მიზანი რომ მთავრობა დაახლოებოდა საზოგადოებას მიღწეულია. ასევე აღსანიშნავია იუსტიციის სახლი, რომელიც ერთ სივრცეში ერთი ფანჯრის პრინციპით აწვდის მომსახურებას საზოგადოებას. ასევე საინტერესოა სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯების მონიტორინგი, თუმცა ბევრი რამ არის დასახვეწი, რომ ქონდეს უკეთესი სერვისები მოსახლეობის განათლების, ჯანდაცვის თუ მუნიციპალური სერვისების ხელმისაწვდომობის კუთხით. ამ კონკრეტულ შენიშვნებთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ ჰქონია პასუხი წურუკიანს. როგორც ვიცით, იუსტიციის მინისტრი და იუსტიციის სამინისტრო არის ამ სამიტის მასპინძელი. მე შეგახსენებთ, რომ ღია მართლობის პარტნიორობას საქართველო 2011 წლიდან შეუერთდა, ის რეგიონში პოზიციონირებდა როგორც რეფორმატორი ქვეყანა და შესაბამისად 2015 წელს რეგიონის ლიდერადაც კი აღიარეს. 2017 წლის სექტემბრიდან კი ის ოჯიპის თავმჯდომარე ქვეყანაა. ნატა მახულაძემ გაგვაცნო სამიზე გაკეთებული განცხადებები. თბილისში საქართველო-იტალიის ბიზნეს ფორუმიც მიმდინარეობს. ღონისძიებაში 23 იტალიური და 100-ზე მეტი ქართული კომპანია მონაწილეობს. დელეგატებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და იტალიის პრეზიდენტმა მიმართეს. მამუკა ბახტაძის განცხადებით, ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა 19 მილიონით გაიზარდა, რაც საინტერესო პერსპექტივაზე მიუთითებს. ხოლო სერჯო მატარელა შეფასებით საქართველოს საიმედო პარტნიორია. ჩვენი ამოცანაა, რომ საქართველოს და ჩვენი ეკონომიკის ინტეგრირება მოხდეს უფრო ეფექტურად გლობალურ ეკონომიკაში. აქედან გამომდინარე, საქართველო იცავს და ყოველთვის დაიცავს თავისუფალი ვაჭრობის პრინციპებს. გვიხსენებათ, რომ შარშანდელი წელი იყო ისტორიულად, ისტორიული მაქსიმუმი ჩვენთვის, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ამ მოზიდულ ინვესტიციებში იტალიური კომპანიების წვლილი საკმაოდ მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ საქართველო ამავე დროს არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც პარალელურად აქვს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმები, როგორც ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან. ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ინდოეთთან, რომ უახლოეს მომავალში დავასრულოთ მათანაც ეს მოლაპარაკება და შევქმნათ მათთან ერთად თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი, რაც ფიქრობ საქართველოს მიმზიდველობას იტალიელი ინვესტორებისთვის კიდე უფრო გაზრდის. საქართველოში ბიზნესის კეთება არ ნიშნავს მხოლოდ წვდომას საქართველოს 4 მილიონიან ბაზარზე, ეს ნიშნავს გაცილებით მეტს. ეს ნიშნავს იმას, რომ იტალიურ ბიზნესს საშუალება ექნება თავისი ბიზნეს აქტივობა განავითაროს რეგიონის სხვა ქვეყნებთან, სამხრეთ კავკასიის ქვეყნებთან და ცენტრალური აზიის ქვეყნებთან. ჩვენი ორმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის განხილვა საშუალებას გვაძლევს ურთიერთობები გაცილებით მყარი გავხადოთ. ამგვარ ურთიერთობებს ხელს უწყობს ჩვენი პოლიტიკური ურთიერთგაგება, კულტურის სიახლოვე, ხანგრძლივი მეგობრობა ჩვენს ხალხებს შორის, ასევე სასწავლო და სამეცნიერო სექტორში ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობის ერთობლივი ჩანაფიქრი. ხელმძღვანელებთან შეხვედრამ დამარწმუნა თქვენი ქვეყნის დიდ პოტენციალში, რომლის მართველ კლასს მიზნად აქვს დასახული ეკონომიკის მოდერნიზაცია, დემოკრატიის განვითარება და რეფორმების გატარება მდგრადი განვითარებისთვის. იტალიისა და ევროკავშირისთვის საქართველომ ამ წლების განმავლობაში თავი წარმოაჩინა როგორც საიმედო პარტნიორმა. იტალია უკანასკნელი წლის განმავლობაში წარმოადგენს საქართველოს ერთ-ერთ უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორს. მოხარულია, რომ მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემებითაც იტალია კვლავ მოხვდა სავაჭრო პარტნიორების ათეულში და სავაჭრო ბრუნვა 6-6 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. იტალიის პრეზიდენტი საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დელეგაციასთან ერთად პარლამენტის თავმჯდომარესა და დეპუტატებს შეხვდა. სერჯო მატარელამ და ირაკლი კოპახიძემ ორ ქვეყანას შორის მრავალმხრივი თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ყურადღება გამახვილდა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე. მისივე თქმით, ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ იტალიის პრეზიდენტმა მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. საუბარი ასევე შეეხო ქვეყნებს შორის
economicuri urtiertobabis gagamavabis perspektivas. Visaubret, pe ursa kitxse, qvala sakitxse praktikulad, mat shoris ratkma unda im vitarebaze, romelis aris sakartvelos okupirabul teritoriebze, zalian mnishnolovani iqo chventvis, rom Italiis prezidentma kidev ertkhel daadastura misi urqevi mkhardaqera sakartvelos teritoriuli mtlianobis mimart, araghiarebis politikis mimart, es iqo zalian mnishnolovani gzavnili da garda amisa, ratkma unda, chveni quradgeba daetmo ekonomikuri tanamshomlobis sakitxebis sakitxebze quradgeba gamakhvelda. Mamuka Bakhtadze, Antigua da Barbudas premier ministru Shekhtam, Kharema, Kvernepshoris, Arsebuli, da samo malo urtiertobis dghis tsesrigis, aktualuri tematika mimoikhiles, agretve quradgeba gamakhulda, or mkhriv da mraval mkhriv formatebshi tanamshromlobaze. Saubari shekho studentebis khelshetsqobis programebsats. Ახლა ისტორიული შეხვედრა ჰელსინგში ლიდერების შეფასებები და მსოფლიო გამოხმაურება საპრეზიდენტო სამიტის ორივე მთავარ მონაწილეს Fox News-ი ესაუბრა. ტრამპი პუტინზე ამბობს, რომ ძალიან ძლიერია, პუტინი კი თეთრი სახლის ლიდერს ძალიან კომპეტენტურად მიიჩნევს. საპრეზიდენტო სამიტს სამარცხვინო უწოდეს ვაშინგტონში. Finetis de Dakalak și Americii și Ertabuli state biseda rusetis prezidente bis pirvelis rul formatian și hodra de asculta. Liderul masac utari poziția ger Ertabuli pres conferențieze și întechi telecompania Fox News stand up exires amgera drixa kit hebze Trumpi putinis toni da poziția suprom cațrigo. Isa u pres pirtul și era rebaze Siria ze irimis anexieze NATO ze da arceunep și rusetis și sa zlocarevaze. Rusetia rasa de șareul Americii și Ertabuli state biseda de zakmepsi. Arts arceunepsi. Mi-am sagit hida interese buliarvar. Es americii și da politicuri tamașebia. Nu accept rusetii să da americii și erte buli state vizurti erte webs, am și da politicuri da pirispire vistuet. Cum s-a obrobt cu alte maze, beursakit scan mihila, tutunța, rodesat sakme, oricuec ni surti erte webs de mitgeba. Și rades alca jebze nadirobascaus. V picrop, amit gansa cu trebit media da interese buli. Asebem goniarum prezidenti Putini, Zalian Zlieria. Putinze sau brisa Trumps kitxobi 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის ჩარევაზეც დაუსვეს. Ეს შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო და ძირითადი აქცენტებიც ამ მიმართულებით კეთდებოდა. საკითხის განხილვა სოციალურ ქსელშიც გაგრძელდა. პუტინთან შეხვედრის შემდეგ შთაბეჭდილებებზე ტრამპმა ტვიტერში დაწერა: „თეთრი სახლის ლიდერის განცხადებებში ძირითადი ყურადღება არა წარსულზე, არამედ სამომავლო ურთიერთობებზეა გამახვილებული.“ Am poziției გამო ტრამპი ამერიკელი კანონმდებლების მწვავე კრიტიკის ობიექტი გახდა. Თეთრი სახლის ლიდერის ვიზიტი თუკმაყოფილები არიან როგორც დემოკრატი, ისე რესპუბლიკელი სენატორები. Teli ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ამერიკელებს არასდროს უნახავთ რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს მოწინააღმდეგისთვის მხარი ისე დაეჭირა როგორც ეს ტრამპმა პუტინის შემთხვევაში გააკეთა. ისმის კითხვა რატომ იქცევა ტრამპი ასე. Ერთადერთი შესაძლო პასუხი არის ის რომ პუტინი მასზე კომპრომატებს ფლობს. ტრამპთან დაკავშირებულ კომპრომატებზე კომენტარი კრემლის ლიდერმაც გააკეთა, თუმცა პუტინისთვის გაცილებით სერიოზული ნატოსთან დაკავშირებით დასმული შეკითხვა იყო. Ამ კონტექსტში Fox News-ის ჟურნალისტი Tu alianși gazevrean de bian Ucraina în Sakartvelo, rogor ikneba tkveni reakcia. NATO și gadaţcvoatilebebi consensusis saphuzvelze miigeba, tumca am gadaţcvoatilebebis miigebamde, Chrdilo Atlantikuri alianzis tsalkeul tsavrebtan or mkhrevi mushaoba mimdinareobs. Rogorc es iqo Polonetisa da Rumineti shemtkhovashi, sadats akhla Amerikis Sheertebuli Shtatebis antisaraketo tavdatsvis strategiuli elementebi unda ganatavson. NATO-s infrastrukturis chven sazghrobtan moakhloeba Rusatistvis gansakutrebulat saptxis shemtsvelia da chveni reaktsia am sakitxtan dakavshirebit ukiduresad uarqo. Როგორი იქნება სამომავლო რეაქციები ნატოსთან დაკავშირებით, როგორ განვითარდება რუსეთისა და ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის, რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობები მომავალი აჩვენებს, თუმცა ამ ეტაპზე მხარეებისთვის პრიორიტეტი ურთიერთობების ნორმალიზებაა.
Vladimir Putinis ghia mukaras shepases tbilisi kanomdebleba rusetis lideris ganxadeba sakartvelosa da natoze. Miukhedavat amisa tbilisi ambuben rom sakartvelos kursi ar sheitsvleba. Sakartvelo rogorc arasdros aris aktualuri da aktivuri saertashorisu asparese da es gamoikhadeba martvlas uprecedento khardacheri saertashorisu sazogadoebis khridan, mat shoris amerikis shertebli shtatebis khridan da chven amis dasturi araertsov nakhet, chven gvaqs zalyan mtkitse orpartiuli mkhardacheri America și Statele Unite Frida, dați cam o ichada, are rezoluția și când scade băși magalidonis vizici. S-a cartulos toki sa arteșoriso organizația și macioris NATO și surscat sa urianeba, e sa arawisken agresivli mimartulebit ar mahuteba, e zganuitareba, da, e ta derticioane mistra pe baracari, e cotul zrumel opili usaftkoebit, Celuadia, perspectiva și rata arșeehos, sakartvelos, is agresia, rats, ჩვენ დღევანდელ ჭრილოვან მეზობელს გააჩნია. Ეს პუტინს აქვს ნათქვამი ძალიან ბევრჯერ, როგორც 2008 წლამდე, ისე 2008 წლის შემდგომაც. Ამიტომ ამ განცხადებაში რამე თვისობრივად სიახლე არ გაგვია. Კი, რუსეთი წინააღმდეგია, წინააღმდეგი იყო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების სტატუსში გაწევრიანების წინააღმდეგი იყო. Litva, Latvia, Estonia, Statoșii, Cazaurienevi, Magram, Mizini, Aria, NATO, Seurebi, Cazaurienevi, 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 Amtina, Abdegovis, Miuhedor, Vinaidan, NATO, Seurebi, Cazaurienevi, Am Cazaurienevi, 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 Reclamă și am dat cu un corect cronic as orze. Horavas Kuchaze, Mumhtarim Kolobisak, Mizdrobiti Sagamodjebo, Comisia Braldebul, Mirab Murchaze, Sachi Laslebis, Date Sebule Bashigamu Kithaus, Comisia Sebule Am Tutepsi Shedi and Siheshi, Mirab Murchaze, Mutsmeze, Zemokmadebis Braldebitaris Dakabuli, Sauberia Sakmis, Ertertum Tavar, Mutsmeze, Romul Mats Gamodjebis, Informatit, Horavas Kuchaze, Mumhtarisha Sahepsa, Samartos, Hades, Hua Informatia Mietoda, Snobistus Murchaze, Agnishul Braldebas, Arahiareps. Dres, drobi ce am zis, am zis, cireci cu psechne, bașe, hodra, cireci, etc. Ral de Bultan, vedem murcea de stan, am zis, si trovați dacă au voli, mulțumesc, se zice, olis gamo. Emit obrom, informația română, se izleva mazga, se izleva i cosmic și lovani, ci întâi s-a bolo, da spunis, mirebis procesi. Es episodi, eheba, etc. niște lovani, mulțumesc, im caze, ca hoțele vol, sau rau dozeți olas. Rotne, bă, ci în sau bar, am denat, es bral de ba, soratari sa gebuli, analariș soratari sa am acum masa scoara, ca hoțe se șehadule, vei ce izleva, ca în scoara. Ulei azi găcii noștri, însori să nu acasă informații din modul de vizualizare este mișnovan încă nu. Am episod de încă nu, upromedat sau bari, dacă contactele răsăcea sau istorii cu contacti ramde, ram moxta, rugor moxta, mi tot rătia, misiu versia, meu reali, pralde bisu versia, da, sau bolajom, cum gândi terse, simartele rugori. Horavas Kuchaze, Mumhtarim Kolobis Sakmis, Daneshaulis Daparvis, epizodze ki braldebis sami moțme gamoiketkha. Chvenebebis mekhedvit dadgminda tu sad imqopebodnen da rami martulebit gadaadgildebodnen braldebulebi 1 dekembers. Daneshaulis Daparvas mkholo Tengiz Kalandia da misi shuli aghiareben. Danarchenebistvis ki aghnishnuli braldeba miughebelia. Rats shekheba Mozarts, romelis 1 dekembers konfliktshi monatseliobda da Kolobis ert-erti mtavari moțmia misi sakme tsalke tsarmoebat gamoiqo. Dacă scăre, irvelele trădându-i în chosro, dai cât chon, ismi mișnoluani mătșmei vreunul să ușoară ce am folosit acolo. Să irvel de când bismogta partoguri garam obiectan, da situația s-a axtele disini, ce am nevoie să se amas cu toma garzele ba, tschrametci, da vime doamnetro, îmi scutom azi mai întâi camuri cât trebuie anis, irvel ne dobi vint ușoară ce așe folosit bășin, când ai visat, dai me vrele boli informații din toate bășe, uzile să se amas. Pe la procese, când am odgenit lucros, mătșmei Nimeni, atât de angajare, dar sunt scoate pretenția ca cei care nu vor plăca și absolut nu s-a pus loc și s-a amis să ridic o bagă în sajul ia ce însmier, da, am dat abze, am tot așa și am zis, iată, cu Mulțumim pentru un accent, pal da, e că treba și am de gătuat și am de gătuat și am de gătuat și am de gătuat și am de gătuat.
Apelație să se martoreze Sandro Girguliani să acumise ertert episoade. Dați vișm care Mihail Zakashvili să acumise. Gama mtune beligane cenis, gama martle beligane cenit cetulasit jos. Am poziția să ariziere psaham tipul bral de baromelițat. Hadepsrom să acumise ex-prezidentist în neagnec să acumare simt că te bule bebia. Procuratorul bral de bit Mihail Zakashvili a upleba muslebe borot at gamu i canada șet calebis comisii zgârdi salut. Sandro Girguliani să acumise gasa martle bulebs să jeli gauna hevra. Să calacos să Martlos gadet gotilebit mas summit lit tavis uplebis sakveta miesaja. Es iqo pirveli sakme, romelzets sakartveloshi eks-prezidentis mimart gamamtqunebeli ganachani dadga. Saapelatsio sasamartlos sarezolutsio natsili khval 12 saatze gamotskhatdeba. Shetsqalebis uplebas aravin daobs, rom es aris konstitutsiit gansazvruli upleba, tumtsa uplebis am uplebis bolotad gamoqeneba shesadzlebeli iqo da aseti ganakhortsiela mjavdevla Mikhail Saakashvilma. Soreda am faktistvis ikna braldebuli mjavdevuli Mikhail Saakashvili da dghevande sasamartlo protsesdes braldebis khare moitkhova sadatveli sakhalakos sasamartlos gaatsqotelebis ukan utsulad zalashi datovebis shesakhe mimarta sasamartlos da moitkhova datovebuli iknas utsulad vidan miachnia ro sasamartlos qela istkitsebuleba romelits adasturebs gonirgules tsuma standarts braldebis khare tsaradgina gamoikulia. Social-democrat Ghia Georgiuliani a urmărit scuța slărzemot, ce măsăvliș odată procentit dăbe gurișe săheb, își sau brops misigând xadabet amit 600 de lei găxte ba bugetistuiz dăxlobit scuța si milioni lariz dăzogă dănazogi că soplis meurne obisă de ganatlebis sistemis găum jobe sebas mohmarde ba. Parlamentist Euri Agniștul săcet xze intensiur mușa obasanon sebs. Moriatul scutazlaram de gara, ca necoti sa gada sa rador ceba i give, anoci procente, amis șem de ghișemu sau alișei zlimon, când dai pe grosos dati. Un jobesia ristuis, romese, asete sistema, uzrunul cops, met ad gata na brebas, ta izleva, și sa zlimobas, meti tahebi, knas mobilize buli biugeci. Goga Khaindreva eka Gigauris tsineagmdeg regisori atxadebs rom organizatsia saerteshorisho gamjuraloba sakartvelo politikurat angazhirebuli adamianebis gaertianeba da ateulobit milion dollars kveqnis interesebis sazianot politikuri karieris shesaknelad iqeben. Dava 2007 tsilis 7 noembers ekheba ra drosats Gigauris sasazgro politsiashi mushaobda. Goga Khaindreva amtkitseps rom Gigaurma premiebi aktsiis dashlistvis spetsrazmi 331 tsevs gadasa. Regisori itkhovs prokuratura მოკლევა თანხების გადაცემის მიზნობრიობასთან დაკავშირებით ჩაატაროს და სასამართლოში შესაბამისი დოკუმენტების წინადადებასაც გეგმავს. ეკა გიგაურის განცხადებით კი საკითხზე მისი ადვოკატი საუბრებს. Ჩვენ ვიცით ყველა ფონდი, რომელიც აფინანსებს გამჭვირვალეობას, ვიცით რა თანხები არის ამაში გადახდილი, რისთვის არის ეს თანხები გადახდილი, ჩემის აზრით. იმ დამფინანსებელებს არიციან, მაგრამ მე ვპირდები გიგაურსაც და ყველა დანარჩენს, რომ აუცილებლად მათი პატრონები და ის ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, შეცდომაში არიან შეყვანილი და დარწმუნებულები არიან, რომ ეს ფული საქართველოში ეს ათეულობით მილიონი, ისე ვიმეორებ, ათეულობით მილიონი დოლარზე ალაპარაკი მიღებული მათ მიერ გამოიყენება არა ვთქვათ იმკეთილი მიზნებისთვის, რისთვისაც შვედეთის, დანიის, საფრანგეთის, ინგლისის თუ გერმანიის მოქალაქეები და გადამხდელები იხდიან ფულს. არამედ იმისთვის, რომ კაპიტანმა გიგაურმა და მისნაირებმა შეება შეიქმნა საკუთარი პოლიტიკური კარიერა. კაპიტანმა გიგაურმა პრემიერი გასცა 331 კაცს, აქედან სპეცდანიშნულების რაზმის წევრებს, მათ ხელმძღვანელებს, აგერამ აქვს საბუთები, რომელიც ამოვიღეთ არქივიდან. ყველა მაგაც აქვს მიღებული მონაწილეობა ქართველი ხალხის დარბევაში 7 ნოემბერს. Მე მოვითხოვ სასამართლოზე, რომ ეს კადრები იყოს ნაჩვენები, რომ ქართულმა სასამართლომ და ქართულმა საზოგადოებამ ნახოს, რაში მონაწილეობდა, რაში წაახალისა კაპიტანმა გიგაურმა ის ადამიანები. Ზუგდიდის რაიონის სოფელ რუხში მცხოვრებ აფხაზეთის ომის ვეტერანის მრავალშვილიან ოჯახს შეხვდა ევროპული საქართველოს ლიდერი დავით ბაქრაძე. Ოჯახის ერთ-ერთი წევრი თემურ სოტკილავა ამბობს, რომ წლების განმავლობაში მსახურობდა შეიარაღებულ ძალებში, მაგრამ არც სამხედრო პენსია აქვს და არც რაიმე სხვა შემწეობა. მისი თქმით, ოჯახის ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარებაა. დავით ბაქრაძის განცხადებით, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ამოცანაა ასეთი ოჯახების დახმარება და პენსიების გაზრდა. Bar socialuri dakhmarebi semetze. Sva aranair dakhmarebas ar viqeb arts. Veteranaebis pensias arts demirebis dakhmarebas. Va
Maruki Dures, Comarevași, Stih, Hutschwitz, Aset, Umzimes, Pirovepsi. Aset, Iogiahebis, Dahmareva, unde ai fost trenim Tavari Amuțana Parlamenti, Sada Tsarunavihot, Heli Supleva și opoziția și elementarul lat mai înzgava un jobesot, Aset, Iogiahebis, Gomareu. Zugdidis tehnoparkshi maspinchlobis industriis gamotsovas emshelobend ghonisiebashi damtsqebi kartuli kompaniebi monatsileoben utskhveli mentorebi mat biznes ideebis dakhvetsasa da ganvitarebashi ekhmarebian organizatorebis ganchdebit kartul kompaniebs aseve moamzadeben maspinchlobis industriis globaluri forumistvis romelits septembershi anakliashi chatardeba es aris pirveli regionaluri shemtkhova godesats chveni mezoblebi da kartuli startapebi khvdebian ertmanets და ჩვენ ერთმანეთს უზიარებთ გამოცდილებას. შემდეგი შეხვედრის დროს საქართველო უმასპინძლებს დიდ საერთაშორისო ტურნირს, სადაც ქართულ სტარტაპებთან ერთად, ქართულ ახალგაზრდა კომპანიებთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიოს წამყვანი ასე დამწყები კომპანიები და გამოცდილი კომპანიებიც. I'm delighted to have come over from London. მოხარული ვარ, რომ შესაძლებლობა მომეცა ბრიტანეთიდან ჩამოსულიყავი და ამ კონკურსში მიმეღო მონაწილეობა. მე ბრიტანეთში ბევრს გავაცანი ამ კონკურსის შესახებ ინფორმაცია და ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა მსოფლიო მასშტაბით მიიზიდოს ყურადღება. ეს ძალიან წაადგება ტურიზმს, მეწარმეებს. Chimiuri nimtierebebis mdgradi martvis eronuli elementebis danergoazi aghmosavlet Evropis Kavkasiisa da Centraluri Aziis kveqnebshi am sakhelzodebis saertshorizo seminari gaimarta daavadebata kontrolis eronul centrshi. Miziani chimiuri nimtierebebis riskebis martoshi prioritetuli jgupebis ganvitareba. Tavari amatsana ki am seminaris dan proyektis bolus damtavrebis shemdeg ikneba rom chven kveqanashi da aramato chven kveqanashi sva kveqnebshi da chventvis chven kveqanashi sheikneba sashshi kimiuri nyuterebis reestri romelis ikneba mudmivat ganakhlebadi da chven partnerebtan ertad kveqneba am ganakhlebit informatsiis moqodeba da reestshi garo. Nu ras moqvsems es gasagebi es aris zustad im daavadebebis shemtsireba romelis gamotsveuglia svadasva kimiuri elementebit. Garemos faktorebi rogorc aris haeri, tsqali, chimiuri niftierebebi, niadagi da ase da ase shemdeg. Ahlavan faktorebi romlebits socialo-ekonomiuri faktoris shemdeg ganapiroveben qvelaze met efekts adamianis jamtelobas. Amiton am zemokmedebis minimizatsia aris ert-erti mtavari sakitqi sazogadoebrevi jamtelobis ganvitarebis da gaumjobesebis. Didi Britanetis Parlamentis Temta Palata mesame musmanit sabajo kanoni miigo. Kanon proyekts mkhario 338-ma deputatma dauchira 285-is tsinaagdeb. Sakme Brexitis shemdeg Evrokavshiris kveqnebtan gaertianebuli samepo sabajo samsakhuris mushaobashi tsvlilebebs ekheba. Euroskeptikosebis motkhovnis shesabamisat Brexitshi khisti elementebis shetana Britanetis mier DGG-s evropuli rejimis datovebas ithvalisinebs. Analitikosta shepasebi Tereza May Brexitis sakitkhze gar ორი დათმობების სანაცვლოდ კანონმდებლების მხარდაჭერის მოპოვება მაინც მოახერხა. Იაპონიაში ჰაერის ტემპერატურის მკვეთრ მატებას მსხვერპლი მოყვა. ბოლო სამი დღის განმავლობაში ანომალურ სიცხეს ამომავალი მზის ქვეყანაში 14 ადამიანი შეეწირა. ათობით პირი ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. Ჟურნალმა Forbes-მა ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობების, სპორტსმენებისა და სხვა ცნობადი სახეების სია გამოაქვეყნა. ასეულის სათავეში მოკრივე ფლოიდ მეივეზერია წლიური 285 მილიონი დოლარის შემოსავლით. მეორე ადგილს, მაგრამ მსახიობებს შორის პირველ პოზიციას ჯორჯ კლუნი იკავებს, რომელმაც 2017 წლის ივნისიდან დღემდე 429 მილიონი დოლარის გამომუშავება შეძლო. მესამე ადგილი კი მოდელ კაილო ჯენერს ერგო, რომლის შემოსავალმაც ბოლო ერთ წელიწადში 166 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ათეულში შედიან ასევე ფეხბურთელები ლიონელ მესი და კრიშტიანუ რონალდუ. ასეულში სულ 15 ქალია. Ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯიზე. ქრონიკა კი 5-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.